გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს, მე ვარ ჟურნალისტი ანა წერეთელი. საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური ავრცელებს განცხადებას, რომელსაც მე ახლა პირდაპირ ეთერში წაგიკითხავთ. ბოლო დროს ზოგიერთი ჟურნალისტის მხრიდან გახშირდა მცდელობა უკანასკნელ პერიოდში მომხდარი ინციდენტების ცემის ფაქტები პასუხისმგებლობის ვექტორი საპატრიარქოსკენ მომართოს, რადგან მათი თქმით პატრიარქი ახსენეს ასეთი ინციდენტის დროს. პირველ რიგში ვკითხულობთ საპატრიარქოს განცხადებაში გარკვევით ვაცხადებთ, რომ საპატრიარქოს არაერთგზის დაუყენებია საკითხი საზოგადოებაში პოლარიზაციის პრობლემის შესახებ. საპატრიარქოსა და სასულიერო პირების მიმართ გაჩაღებული აგრესიული კამპანიის ფონზე ჩვენ კარგად გვესმის, რა დიდი მოთმინებაა საჭირო, რომ აგრესიითვე არ უპასუხოს ადამიანმა შეურაცხყოფლებს და რეალურად ვიფიქროთ, როგორ დაძლიოს ეს უარყოფითი მუხტი. ვთხოვთ ყველას უბრალოდ გავიხსენოთ სატელევიზიო სიუჟეტები, მათი გააფთრებული არ მოვერიდები ამ სიტყვის გამოყენებას, საჯარო გამოსვლები მიტინგებსა და აქციებზე, ინტერვიუები, რომლებიც ახსავსე იყო სასულიერო პირების, მათ შორის პატრიარქის დაცინვითა და ქილიკით შეურაცხყოფით ძალადობისკენ მოწოდებით. ამ დროს კი საპატრიარქოს მხრიდან მსგავს ვერაფერს აღმოვაჩენთ, ისევე როგორც ზოგიერთი მედია საშუალების ეთერში ვერ აღმოვაჩენთ საზოგადოების შერიგებისთვის გადადგმულ ნაბიჯს. ამ ქმედებებიდან და დამოკიდებულებიდან გამომდინარე ადვილად მივხვდებით, ვისი მიზეზით იზრდება დაპირისპირება, შუღლი და შეურაცხყოფა საზოგადოებაში. რა თქმა უნდა, აღსანიშნავია, რომ ძალადობა არ არის ქრისტიანული საქციელი და ეკლესიის ძალისხმევა და მოწოდება, სწორედ მოყვასისადმი სიყვარულის ქადაგებაა. რჩება შთაბეჭდილება, რომ პროვოკაცია ხშირ შემთხვევაში წინასწარ იგეგმება, რათა შემდეგ თუ ვინმე მის საპასუხოდ ძალას გამოიყენებს, კვლავ საპატრიარქოს წინააღმდეგ იქნეს მომართული მედია საშუალებები. სიცხადისთვის მოვიყვანთ სტატისტიკას, ბოლო 10 წლის განმავლობაში მედია საშუალებებით გავრცელებული უარყოფითი და კრიტიკული მასალები მართლმადიდებელი ეკლესიისა და საპატრიარქოს შესახებ აქ არის ჩამონათვალი შემდეგ უკვე 2012 წელს ნათქვამია, რომ ასეთი მომზადდა 78-13-ში 126, 2021 წელში არის რეკორდული 1028 აი ამ ჩამონათვალში და ნათქვამია ჯაღმაიძის განცხადებაში, რომელსაც ხელსაწერს ანდრია ჯაღმაიძე საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის განცხადებაზეა საუბარი, რომ ჯამში საუბარია 4547 მასალაზე. ეს სტატისტიკა მრავლის მთქმელია, საზოგადოება ბრძენია და ის ყველაფერს თავის სახელს დაარქმევს. აი ამ განცხადებას, რომელიც ახლა მე წაგიკითხეთ, საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის განცხადება, მოკლედ ხელმომწერია სწორედ დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე, რომელიც ხელმძღვანელობს აი ამ სამსახურს. ამ განცხადების გამოქვეყნებამდე პირველები ტელეფონით ესაუბრა რამდენიმე სასულიერო პირს და მათ შორის იყო სწორედ აღნიშნული დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე. მოდი ვნახოთ რა თქვეს მათ. პატრიარქის სახელით რომ ჩადიან დანაშაულს მოძალადეები, თავდამსხმელები, როგორ შეგიძლიათ ეს ფაქტი შეაფასოთ და საპატრიარქო რატომ დუმს? მაგი დანაშაული. ესე იგი, ერთი არის რომ ფიზიკური ანგარიშსწორება ადამიანს, ეს არის დანაშაული, ეს არის ძალადობა. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყანა თანდათანობით უნდა გახდეს სამართლებრივი, ეს იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერი დანაშაული უნდა გაისაჯოს კანონის მიხედვით და ცემა და პირადი ანგარიშსწორება ფიზიკური ეს არ არის დაჟდის სწორი ფორმა. შეიძლება ვიღაცამ რაღაცა დააშაოს და შეიძლება დასაჯელი იყოს, როგორც ეს არ უნდა გააკეთოს მოქალაქემ და რა თქმა უნდა, არავითარ შემთხვევაში ფიზიკური ანგარიშსწორება ეს არ არის სწორი ერთი. და როცა ეს კიდევ ვინმეს სახელით ხდება და მithumas ეს პატრიარქის, ეს არის ორმაგი დანაშაული. ესე იგი ადამიანის პირადი სივრცე უნდა იყოს დაცული და უნდა ესე იგი სახელმწიფო მოახდინოს ამაზე რეაგირება, რა თქმა უნდა. პატრიარქის სახელით ძალადობაზე რომ მიდიან გარკვეული ჯგუფის წარმომადგენლები, რაიმე განცხადების გაკეთებას აპირებთ საპატრიარქო? დიახ, ან მალე უნდა ველოდოთ ამ განცხადებას?
Facebook პოსტი აღარ არის ხელმისაწვდომი, შესაძლოა ის წაშალეს ან შეიცვალა ამ პოსტის კონფიდენციალურობის პარამეტრები. პირის პოსტი, რომელმაც სოციალურ ქსელში დაწერა, რომ სცემა ფორმულას ერთ-ერთი დამფუძნებელი მიშა მშვილდაძე ამ დროისთვის არ იძებნება Facebook ანგარიშზე, სადაც ეს შეიძლება ითქვას აღიარებითი ჩვენება 28 ივნისს გამოქვეყნდა. საჯაროდ მხოლოდ ეს ერთი სტატუსი იძებნება, გვერდის და ასე ვთქვათ პიროვნების ავთენტურობა უკვე ამ მომენტისთვის შეიძლება ითქვას, რომ არ არის დადგენილი. გუგეშაშვილმა Facebook-ზე გამოქვეყნებულ სტატუსში მონიშნა ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო და დაწერა, რომ არ აპირებს მიმალვას და ძალადობის ფაქტის დამალვას. აქვე მან თქვა, რომ მშვილდაძე სამიზნედ აირჩია მისი საჯარო განცხადებების, შეხედულებების და დამოკიდებულებების გამო. თქვენ სამ საათიან პიროლებში ნახეთ ჩვენი ჟურნალისტის ჩართვა, ასე ვთქვათ, პოლიციის განყოფილების მდებარე ტერიტორიიდან, სადაც ითქვა ამ ჩართვის დროს, რომ ჯერჯერობით არ ვიცით როგორია პოლიციის რეაგირება, ან მოხდა თუ არა აღნიშნული პირის იდენტიფიცირება. შესაბამისად, ეს პირი პოლიციის განყოფილებაში არ მიუყვანიათ და არსებული ინფორმაციით არ ვიცით როგორი, ასე ვთქვათ, როგორი ტიპის რეაგირება ჰქონდა პოლიციაში, შინაგან საქმეთა სამინისტროს აი ამ კონკრეტული პირის პოსტთან დაკავშირებით. და როგორია დღეს ქართული ოცნების რიტორიკა? ნინო წილოსანი წითელი ხაზების გადაკვეთა არავინ აღარ გაბედოს, კობახიძე ოპოზიციაზე ამართლა ნაგავმა ხალხმა მე პუტინისტი დამიძახოს და მე პასუხი არ გავცე. ასევე კობახიძემ თქვა, რომ კონკრეტულმა ელჩმა წაახალისა ძალადობა, ნუ დაართმევენ ამას სამოქალაქო აქტივიზმს. დეპუტატი ლაშხი მედიას ეცადეთ არაპროვოკაციული კითხვები დასვათ, რომ შესაბამისი პასუხები არ მიიღოთ და ბატონი მაჭარაშვილი მშვილდაძემ ნორმალური ენით ისაუბროს. ქართული ოცნების დეპუტატი ნინო წილოსანი ამბობს, რომ რუსეთუმისა და მოღალატის ძახილის შემთხვევაში ოპონენტები შესაბამის პასუხს მიიღებენ. წილოსანის განცხადების ფონი არის სწორედ ეს თავდასხმა და ფიზიკური ანგარიშწორება ფორმულას ერთ-ერთ დამფუძნებელზე მიშა მშვილდაძეზე და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თანამშრომელზე დავით ოსიყმიშვილზე. ორივე მათგანს გუშინ 27 ივნისს დაესხნენ. ამ დღეს მმართველი პარტიის წევრებმა ოდიშარიამ და მდინარაძემ თქვეს, რომ არავისგან მოითმენდნენ შეურაცხყოფას. ასევე ოდიშარიამ კომიტეტის ხრომაზე თქვა, რომ ვინც პრორუს დაუძახებს, ის ცხვირ პირში მიიღებს. მდინარაძე კი დაიმუქრა, რომ მოღალატის დაძახების შემთხვევაში ოპოზიციას აგინებდა. ასევე კოლეგების ამ განცხადებების ფონზე პარლამენტში სიტყვით გამოსვლის დროს ნინო წილოსანმა თქვა, რომ დარწმუნებულია პრორუსების დაძახების შემთხვევაში მამუკა მდინარაძე და ოდიშარია ოპონენტებს პასუხს გასცემენ. ჩვენ ვართ პოლიტიკოსები და ჩვენ არ ვსაუბრობთ ძალადობის ენით, ჩვენ ვსაუბრობთ სიტყვებით, ვსაუბრობთ განცხადებებით და მოწოდებებით. ამიტომ კიდევ ერთხელ მოვუწოდებ, რომ არავინ გაბედოს წითელი ხაზის გადაკვეთა. ეს უთხრა სწორედ მედიას დეპუტატმა წილოსანმა. ძალადობრივ გარემოსა და პოლარიზაციაზე დღეს კითხვები დაუშვეს, როგორც გითხარით დეპუტატს მმართველი პარტიიდან ლაშხს, ის თვლის, რომ პოლარიზაციას აღრმავებენ არა მისი თანაგუნდელები, არამედ ჟურნალისტები პროვოკაციული კითხვებით. მან მოუწოდა მედიას, რომ ამგვარი კითხვების დასმისგან თავი შეიკავონ. ასევე ისაუბრა რაღაც ირლანდიურ მოდელთან დაკავშირებით. ძალადობის მოწოდება არ შეიძლება იყოს არც ერთი მხრიდან. შესაბამისად ვგმობ ძალადობას, როდესაც ხდება ოპონენტების მხრიდან რუსების ძახილი. რაც შეეხება ირლანდიური პარლამენტის პრაქტიკაზე, გაწერილია ეთიკის კოდი, სადაც წერია, რომ პარლამენტის მსვლელობისას არა მხოლოდ დეპუტატები, არამედ პარლამენტის ნებისმიერი თანამშრომელი ვალდებულია ხელი მოაწეროს და პირდაპირ არის გაწერილი, რა სიტყვები არ უნდა ეძახონ ერთმანეთს. და რა არის წითელი ხაზი, როგორც გითხარით, ეს ახსენა სწორედ დეპუტატმა წილოსანმა და მისი თქმით რუსეთუმისა და მოღალატის ძახილის შემთხვევაში ოპონენტები შესაბამის პასუხს მიიღებენ. როდესაც გავლენიანი ელჩი გამოდის და ამბობს, რომ დედის გინება ბედსიტყვაობა, ეს არის სამოქალაქო აქტივიზმი, ეს არის გამოხატვის თავისუფლება, ეს არის რა თქმა უნდა ძალადობის სახალისება. ჩვენ გვინდა 4 წელი მშვიდად მართოთ ეს ქვეყანა. ვის ინტერესია, რომ ეს მშვიდი არ დაუშვეს? ეს არის ბუნებრივი ოპოზიცია. გამოდიან ვიღაც მართლა ნაგავი ხალხი, გეძახიან იმის რა ქვია. ხან რუსი, ხან პუტინისტი, ხან რაღაც 1000 უბედურება, ხო? კორუმპირებული და თვითონ კორუმპირებულები ნაგავმა ხალხმა მე პუტინისტი დამიძახოს და პასუხი არ გავცე? ვინც იძალა და მაგალითად ჯაფერიძეს მიშა მშვილდაძესა, მათ დააჯერეს სწორედ ამ ადამიანებმა, ხო, ოპოზიცია, NGO-მა, ელჩებმა, დააჯერეს, რომ ეს ყველაფერი, ანუ ფიზიკური თუ ვერბალური ძალადობა არის სამოქალაქო აქტივიზმი. ჩვენ ყველას უნდა უთხრათ, რომ ეს არის ტყუილი, პასუხს მიიღებს ყველა, რა თქმა უნდა, არაძალადობრივ პასუხს.
ვინც ცდილობს, რომ საქართველოში დათესოს აგრესია, რადიკალიზმი და შემდეგ. მეც პირადად ყველა ჩემი კოლეგა ვაცხადებთ, რომ წითელი ხაზია მოღალატის და რუსეთუმეს ძახილი. ამის შემდეგ ნებისმიერი რომელიც აღნიშნულს არ გაითვალისწინებს, ჩვენგან მიიღებს შესაბამის სიტყვიერ პასუხს. არასდროს არ გავატარებთ ამ კომენტარს და ყოველთვის ექნება საკადრისი პასუხი. არავინ აღარ გაბედოს წითელი ხაზების გადაკვეთა. ხალბატონო ნინო, თქვენ პოლიტიკოსი ხართ და ზეპირ სიტყვიერად აკრიტიკებთ, მაგრამ ვინც პოლიტიკოსი არ არის, ის ხმარობს ძალას. თქვენი მხრიდან რატომ არ ხდება საკმარისი დაგმობა ასეთი ძალადობა? კიდევ ერთხელ ვისურვებ, რომ პოლიტიკოსმა და არ ჟურნალისტმა, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის ვაკონტროლებთ ჩვენი მხრიდან ყველანაირ წითელ ხაზებს, არ გადაკვეთონ თავიანთი მხრიდან. ქუჩაში რომ სცემენ ადამიანებს, თქვენი პასუხი ეს არის? როდესაც საჯარო სივრცეში გამოდიხარ და ძალიან კარგად იცი რომ შენ პოზიციაზე არ არის აბსოლუტური უმრავლესობა ქვეყანაში და ამ უმრავლესობას საზოგადოებას გულისხმობ ყველას ლანძღა უშვერი სიტყვებით მოიხსენიებ სიძულვილის ენით გამოირჩევი. ამ შემთხვევაში ახლა საზოგადოების წევრებისგან მადლობის მოხდას არ უნდა ელოდე. ზოგადად ეს მოცემულობა არსებობს. ანუ რასაც იტყვის, იმას უნდა ელოდოს. ანუ თქვენ ამართლებთ მოძალადეს მიშა მშვილდაძეზე. არ გამართლებ. მაგრამ მიშა მშვილდაძე უნდა ელოდოს. მაგრამ მიშა მშვილდაძე უნდა ისაუბროს ნორმალური ენით. და ვიწყებთ საუბარს დღევანდელი გადაცემის სტუმრებთან. მაყურებელს ასევე ვეტყვი, რომ ცოტა ხანში იგეგმება პრესკონფერენცია სანქციების ჯგუფის წარმომადგენლების, რომელსაც ასევე ჩვენ შემოგთავაზებთ. იქამდე კი დაველაპარაკებით იაგო ხვიჩიას, გირჩის წარმომადგენელი ჩაგორთვება ახლა პირდაპირ ეთერში. იაგო, მოგესალმები, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ცოტა ხნის წინ მე წავიკითხეს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის განცხადება, სადაც პირდაპირ არის ნათქვამი, ვისი მიზეზით იზრდება დაპირისპირება, შუღლი და შეურაცხყოფა საზოგადოებაში და ნუ მთელს ამ განცხადებაში თუ ქონდათ შესაძლებლობა, სწორედ აი რაღაც მედიაზე არის აქცენტი გაკეთებული. თქვენი შეფასება მაინტერესებს ამ საკითხთან დაკავშირებით და ზოგადად იმ ფაქტებზე, რასაც ჩვენ ამ დღეების განმავლობაში თვალს ვადევნებთ. მოგესალმებით, სამწუხაროდ საპატრიარქოს განცხადებას არ გავცნობი ვარ, ამიტომ კომენტარს ვერ გავაკეთებ, სანამ არ გავიცნობი, მაგრამ ზოგადად ამ თემასთან დაკავშირებით, რასაც ახლა წეგან ვისმენდი თქვენ სიუჟეტში, როცა ჩართვაზე ვიდექი, ეგეც კომენტარს გავაკეთებდი, რომ ჩემი აზრით, როდესაც ვიღაცა გეძახის პრორუსო, შენ არ უნდა მოიქცე პრორუსივით, იმიტომ რომ პრორუსობის მტკიცებულება, იმ ხალხის, ვინც პრორუსს ეძახის ვიღაცას, მტკიცებულება იმაზე მეტი, რომ მოდი ეს ხალხი ქუჩაში დავსაჯოთ და ცემოთ და ძალადობა წავახალისოთ, სწორედ ეს არის პრორუსული საქციელი და აი ადამიანი რომ გეძახდეს რაღაცა შენ შეურაცხყოფელი სიტყვით მოგმართავდეს პირობითად ჩათლახო გითხრას და შენ რომ ახლა მე შენ გაგიკეთებ ჩათლახობასო პასუხობდე. ანუ ამითი შენ ამ ბრალდებას ხო არ აკარწყლებ. პირიქით უფრო ამ ბრალდებას ამყარებ. ხო და მე ზოგადად ძალიან მიკვირს რომ ერთის მხრივ უარყოფდე პრორუსობას ასე თავგამოდებით და სრულიად მესმის რომ ამაზე ადამიანი გაბრაზდეს და შეურაცხყოფელი სიტყვით გიპასუხოს, მაგრამ შენ რო გადადიხარ თავარ რუსულ იარაღზე, ძალადობაზე, იმ ხალხზე, რომელიც როგორი ცუდიც არ უნდა იყოს ეს სიტყვით გაკრიტიკებს, ჩემი აზრით უბრალოდ ადასტურებ იმ სიტყვებს, რასაც გეუბნებიან. და მთელი ეს ორმტრიალი, რომელიც ამაზე მოწყობილია, სინამდვილეში არის რაღაცნაირად იმ სიტყვების გამართლება, რასაც თქვენ ამ ადრესატების წინააღმდეგ იყენებენ. ამიტომ მე ძალიან მიკვირს ასეთი ფორმით, თუ შენ არ გინდა რომ მართლა ეს ნარატივი შეგეტენოს, ბრჭყალებში არ ხარ პრორუსი და რაღაცას ხტენენ და არ გინდა შეგეტენოს, ჩემი აზრით არ უნდა მოიქცე პრორუსულად. რაც შეეხება საპატრიარქოს ნაწილს, ჩემი აზრით ყველაზე დიდი ცოდვა თუ რამე შეიძლება იყოს, ყველაზე დიდი შეურაცხყოფა პატრიარქის, ყველაზე დიდი უპატივცემლობა ზოგადად რელიგიური ინსტიტუტების არის ამ ინსტიტუტების სახელით ძალადობა. იაგო, ბოდის გიხდი ინსტიტუტების სახელით. იაგო, ბოდის გიხდი, მაყურებელს რამდენიმე წუთით უნდა შევთავაზოთ სანქციების ჯგუფის წარმომადგენლების ბრიფინგი და დაგიბრუნდებით ძალიან მალე. არის გავაგრძელოთ ის თანამშრომლობა, რაც გვაქვს საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებთან, განსაკუთრებით მათთან, ვინც არიან ასე ვთქვათ წინა ხაზზე და არიან პასუხისმგებელნი, რომ ხელი შეუშალონ ვთქვათ ისეთი რესურსების უზრუნველყოფას რუსეთისთვის, რაც დაეხმარება მათ, რომ გააგრძელონ აგრესიული ომი უკრაინაში. We've met over the last day and a half with representatives of the government, the Prime Minister,
Minister of Finance, Minister of Economy, Foreign Affairs, and the agencies that are responsible for enforcing Georgian law. ბოლო დღენახევრის განმავლობაში ჩვენ გქონდა საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებთან შეხვედრა, მათ შორის პრემიერ-მინისტრთან, ფინანსთა მინისტრთან, ეკონომიკის მინისტრთან და ასევე სხვადასხვა პასუხისმგებელ სააგენტოებთან. We've also met with representatives of the business community, both Georgian and international. ჩვენ ასევე შევხვდით ბიზნეს საზოგადოების წარმომადგენლებს, როგორც საერთაშორისო, ასე ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლებს. We've met with the president, we're meeting with civil society, and with our partner governments in the G7. ჩვენ ასევე შევხვდით პრეზიდენტს, სამოქალაქო საზოგადოების წევრებს და G7-ის პარტნიორებს. This roster of meetings reflects the breadth and the depth of the partnership and the strong cooperation that we have with the Georgian government and the Georgian people in the current crisis. ამ ტიპის და ამ დონის შეხვედრები კარგად ასახავს იმ მჭიდრო და ღრმა თანამშრომლობას, რაც ჩვენ გვაქვს საქართველოს მთავრობასთან და სხვადასხვა სააგენტოებთან. And I want to say a word about why all this effort is needed, especially those from the Georgian authorities. და ახლა ორი სიტყვით ვიტყვი თუ ეს ძალისხმევა რატომ არის მნიშვნელოვანი და განსაკუთრებით საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. Our job is to help keep the Russian military from getting equipment that it uses to kill people as part of its illegal further invasion. ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ ხელი შეუშალოთ რუსმა სამხედროებმა რუსეთმა მიიღოს ის იარაღი, რითიც იგი ახორციელებს ამ აგრესიულ ომს და კლავს ხალხს. The UK, the EU and the US have come together to focus especially on a limited number of electronic items that are used on the battlefield. და ჩვენ როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, ასევე ბრიტანეთი და ევროკავშირი, ასე ვთქვათ, ყურადღებას ამახვილებს იმ ელექტრონული მოწყობილობების სახეობაზე, რაც ასე ვთქვათ, გამოიყენება ამ მიზნებისთვის. And our cooperation with Georgia is focused overwhelmingly on just those items. და ჩვენი თანამშრომლობა, ასე ვთქვათ, საქართველოსთან ზუსტად ამ მიმართულებით გულისხმობს აი ამ ტიპის ელექტრონული აქტიურობის თუ მოწყობილობების მიმართულებას. And I'll leave it to Ambassador Ayer to describe how we see the patterns changing in trade, but I want to emphasize we are not trying to stop all business and all trade. ელჩი აიერი საუბრებს იმაზე, თუ როგორ შეიცვალა დინამიკა ვაჭრობის მიმართულებით და თუმცა გეტყვით უფრო დეტალებზე ის ისაუბრებს, თუმცა გეტყვით რომ ჩვენ არ ვაპირებთ რომ შევაჩეროთ ყველანაირი ტიპის ვაჭრობა და ასე ვთქვათ საქონლის მოძრაობა. We do not sanction Russian food or fertilizer or some other basic commodities. We encourage those to reach global markets and important trading partners like Georgia. ჩვენ არ ვაწესებთ სანქციებს რუსულ საკვებზე, ასე ვთქვათ, სასუქზე, ან კიდევ ფართო მოხმარების საქონელზე, არ ვაწესებთ სანქციებს იმისათვის, რომ ამ საქონელმა მიაღწიოს ფართო ბაზარს, ასე ვთქვათ. And so as that trade continues, we want to be sure that we remain focused with our partners on the things that matter on the battlefield. და გრძელდება რა, ანუ ეს ვაჭრობა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყურადღება გავამახვილოთ ისეთ ნივთებზე და ისეთ საქონელზე, რაც შეიძლება გამოყენებული იქნას ბრძოლის ველზე. And I think this has been a good couple of days of discussions on those topics. It's part of an ongoing, very close partnership that we have to work on just those things that matter on the battlefield. და ჩვენ გქონდა ძალიან კარგი მსჯელობა და დისკუსია ამ პერიოდის განმავლობაში და ეს არის რა თქმა უნდა ნაწილი მჭიდრო თანამშრომლობისა, რაც ჩვენ გვაქვს.
Thank you, Ambassador. I just wanted to add a few more points as well to that, and also to reiterate. First, my Foreign Secretary was here a few weeks ago, and in that he publicly said and talked about the friendship and partnership between the UK and the people of Georgia. And that is the spirit in very much that we have come for this visit. პირველ რიგში დიდი მადლობა დავამატებდი რამდენიმე სიტყვას, მაგრამ დავიწყებ იმით, რომ ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი იმყოფებოდა საქართველოში რამდენიმე თვის წინ და მან კიდევ ერთხელ ამ ვიზიტისას დაადასტურა ის პარტნიორობა და მეგობრობა, რომელიც ბრიტანეთს აქვს საქართველოსთან და ქართულ ხალხთან. And in that, we are really grateful for all the steps that have already been taken by the Georgian government in preventing circumvention, and in recognizing that was one of the main objectives for this visit. The other goal is we see that, and we know that the Russian government will not stop. It will continue to try and find different ways. So one of the reasons for this visit is how do we continue that partnership in preventing those battlefield goods reaching Russia. და სწორედ აი ამ წარმატებული ვიზიტის გაგრძელება არის ის, რომ ჩვენ ჩამოვედით მათ შორის იმის სათქმელადაც, რომ გვეთქვა საქართველოს ხელისუფლებისთვის მადლობა იმ გადადგმული ნაბიჯებისთვის, რომლებსაც ისინი აქამდე დგამდნენ იმისათვის, რომ არ ყოფილიყო სივრცე შექმნილი სანქციებისთვის თავის არიდებისთვის. თუმცა ჩვენ ისიც ვიცით, რომ რუსეთი არ შეჩერდება და ისიც ვიცით, რომ რუსეთი ყოველთვის ეცდება, რომ რაღაც, ასე ვთქვათ, შავი ხვრელები და გზები გამონახოს, რომ აიცილოს კონკრეტულ საქონელზე სანქციების ქვეშ მოხვედა და სწორედ აი ამის გასარკვევად ვართ ჩვენ ჩამოსულები. Ambassador O'Brien spoke about the importance of these sanctions measures. I'd like to just say a few words about the impact it is also having on Russia. ელჩმა ობრაენმა ისაუბრა სანქციების მნიშვნელობაზე, მე რამდენიმე სიტყვას დავამატებ, თუ რეალურად რა გავლენა აქვს ამ სანქციებს. First, it's having an impact on the battlefield. We know that a lot of Russian weapons rely on Western components that have been sanctioned by us. And we know from reviewing the battlefield material and the reports that come that the components in there they can no longer source those components from Western countries. They are using poorer quality components, and the effectiveness of those weapons is reducing. პირველ რიგში მნიშვნელობაზე სანქციების გავლენაზე რომ საუბრობთ, ჩვენ ვხედავთ ამ სანქციებს რა გავლენა აქვს ბრძოლის ველზე პირველ რიგში, ვინაიდანაც უმეტესობა ის საბრძოლო იარაღი, რომელსაც რუსეთი გამოიყენებს უკრაინის წინააღმდეგ აგრესიაში, შედგენილი არის დასავლეთში წარმოებული სხვადასხვა ნაწილებისგან. და ვინაიდანაც მათ აღარ აქვთ წვომა ამ ნაწილებზე, მათ უწევთ უფრო დაბალხარისხიანი ნაწილების შეძენა, შესაბამისად მათი ამ ყველაფრის ხარისხი, მათი ბრძოლის უნარიანობა ამით არის უკვე საგრძნობად შემცირებული. We've been very open and public about the components we are most worried about. The details, if you're interested, are on all of our websites. It's the same 38 goods that the UK, the US and the EU are focused on, and we are all focused on the same areas. რაც შეეხება თვითონ რა კონკრეტულ კომპონენტებზეა საუბარი, აქ საიდუმლო ნამდვილად არ არის. ჩვენს ვებგვერდებზე გვიდევს ყველას ჩვენ ეს ინფორმაცია, ეს საქონელი, ასე ვთქვათ, ჩამოთვლილი არის, ეს არის 38 დასახელების ძალიან კონკრეტული საქონელი. Secondly, I wanted to reiterate and underline the impact that our broader sanctions are having on the Russian economy as a whole. მეორე ძალიან მინდა ხაზი გაუსვა და კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, გამოვყო ჩვენ უფრო ფართო სანქციების პაკეტს რა გავლენა აქვს რუსეთის ეკონომიკაზე. Russia was an economy that used to run repeated very large budget surpluses. This year it forecast a budget deficit of 2%,
and it has already exceeded that according to its own numbers within the first 4 months of this year. რუსეთი ცნობილი იყო იმით, რომ ყოველთვის გადაჭარბებით ასრულებდა ბიუჯეტს. ამ წელს მან პირველად აჩვენა ოფიციალურად ბიუჯეტის დეფიციტი 2%-იანი, რაც უკვე პირველ ამ კალენდარული წლის პირველ 4 თვეში, ასე ვთქვათ, გამოჩნდა. ეს არის სწორედ ეკონომიკური სანქციების შედეგი. We know that in the first quarter of this year, Russia's energy revenues fell by 45%. And we know that of the sovereign wealth fund and the various assets that Russia had stockpiled, 60% of that has been frozen and immobilized. ასევე ჩვენ ვიცით, რომ ენერგომატარებლების გაყიდვებიდან პირველ კვარტალში რუსეთს უკვე 45%-ით ნაკლები შემოსავალი ჰქონდა, ვიდრე წინა წლებში იყო ეს. და ასევე ვიცით, რომ ის ასე ვთქვათ, ზუსტად არ ვიცი sovereign welfare-ს ნიშნავს, მაგრამ მე გავარკვევ, 60% გაყინული არის ის ასე ვთქვათ, სოლიდური აქტივი, რაც მათი ქვეყნების აქ საუბარია, როგორც ვიცი, არალიკვიდურ ქონებაზე, ოქროზე და ასე შემდეგ, რაც არის გაყინული. And just to finish, we should not forget, and we should always remember why we are doing this. It is to shorten the war and to prevent the needless killing of thousands of people. და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმის განმარტავ იმ მიზეზებს, თუ რატომ ვაკეთებთ ჩვენ ამას. ჩვენ ამას ვაკეთებთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად მალე დამთავრდეს ომი და თავი ავარიდოთ, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მეტი ადამიანების მკვლელობას. Thank you. მოგესალმებით, ტელეკომპანია იმედი მინუარდიანი, ერთი კონკრეტული კითხვა მაქვს ორივე სტუმართან, ბატონებო, თქვენ გამართეთ შეხვედრა ქვეყნის უმაღლესი თანამდებობის პირებთან, მე მაინტერესებს, ხედავთ თუ არა სივრცეს იმისას, რომ რუსეთმა და რუსეთის მოქალაქეებმა, მათ შორის სანქცირებულმა პირებმა საქართველოში სანქციების გვერდის ალაშეს ეწვონ. მადლობა. Question to both. You've had meetings with the representatives of Georgian government, Prime Minister, President, and after these meetings, do you see the space in Georgia for Russia to evade sanctions? მე დავამატებ მაშინ თუ შეიძლება. მოგესალმებით, მთავარი არხი ნატალი ჯახუტაშვილი. ბატონო ჯიმ, თქვენ არაერთხელ გამოგითქვამთ მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს შესაძლოა ეხმარებოდეს რუსეთს სანქციების გვერდის ალვაში. რა ვითარება დაგხვდა დღეს საქართველოში, როგორ ფიქრობთ დღეს არის თუ არა საქართველოს შავი ხვრელი რუსეთისთვის სანქციების გვერდის ასავლელა და ასევე მაინტერესებს არსებობს თუ არა საფრთხე იმისა, რომ დასავლეთმა მაგალითად პერსონალური სანქციები დაუწესოს კონკრეტულ მაღალჩინოსნებს საქართველოში, მაგალითად უკვე ვიცით, რომ უკრაინამ დაასანქცირა ბიძინა ივანიშვილის გარემოთვის წევრები, ასევე დასასანქცირებელ პირთა შორის არის უშუალოდ ბიძინა ივანიშვილი. თქვენი შეფასება მაინტერესებს და კიდევ ერთი საკითხიც თუ შეიძლება დაგისვამთ პუტინის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. პუტინის რეჟიმის გადაწყვეტილებით პირდაპირ ფრენები აღდგა რუსეთ საქართველოს შორის და ქართული ოცნების წევრები მიესალმებიან ამ გადაწყვეტილებას ეს იმ ფონზე, როდესაც თქვენც ძალიან კარგად იცით, რომ მთელი ცივილიზებული სამყარო მაქსიმალურად ცდილობს, რომ სრულ იზოლაციაში მოაქციოს რუსეთი. მადლობა. TV Tavari channel. The question is about your statements. You made several times that Georgia might be helping Russia in evading sanctions. As you have arrived in Georgia, what did you see? Is there any space for sanction evasions? And also, are there any expectations that there will be sanctions for Georgia or Georgian authorities? Because we know that persons, because we've
we have information that Ukraine has sanctioned the close circle of Bidina Ivanishvili, and there might be sanctions for Bidina Ivanishvili himself as well. And also, how would you evaluate the resumption of direct flights from Russia to Georgia and from Georgia to Russia in this situation when Russia is getting more and more isolated from the world? Okay. Hello there. I'm Ina Tsartsidze, journalist from TV channel Პირველი. I've got a question for both of you, of course. I'm interested in how many times has the electronical equipment increased exports from Georgia to Russia since the war. I know that this case has become a concern for the United States and for the Great Britain, of course. What kind of responsibility should Georgian government take for that, and also how a Russian regime using this electronical equipment against Russia? And also, I've got one question. I know that there are 5 Georgian companies in Georgia who are exporting electronic goods from Georgia to Russia. I'm interested in, would they be under sanction very soon? Thank you. Pasha Kwasaladze from JDPC. We found, while checking the import and export data, that about 10 kilograms of integrated microchips and microcircuits were exported from Georgia to Russia, and as we see in the database reference, it's dual-use products. They need special permission. Also, there were several hundred tons of lubricants, which also, according to reference, probably need the permission of dual-use products. But we have received explanation from Revenue Service that these products did not need permission because they were not dual-use products. Do you see that it's a problem, and how would you explain this? And second, we also found in procurement database that Tbilisi municipality has acquired through procurement 10 trucks for street cleanings from Kamaz, which is a sanctioned company and war enabler. And how would you comment that? Is that a problem, you think? Thank you. Thank you. I think we will be able to answer those first, and then we have one question for the Oh, we need one translator. We need one translator, yes. Thank you. That was more than 3 questions. So I'm not going to discuss possible sanctions or specific cases. Go ahead. მე არ ვისაუბრებ შესაძლო სანქციებზე ან კონკრეტულ შემთხვევებზე. What we see here is very hard work and a comprehensive system that's been put in place by the Georgian government agencies. ჩვენ ხედავთ, რომ საკმაოდ დიდი სამუშაო შესრულდა საქართველოს მთავრობის მიერ და არის კომპლექსური სისტემა შექმნილი. This system, if we keep working at it, should allow us to identify trade in all of the goods that are most problematic and helpful to the Russian war effort. თუკი შექმნილი სისტემა გააგრძელებს მუშაობას, ეს მოგცემს შესაძლებლობას, რომ მოვახდინოთ იდენტიფიცირება იმ ვთქვათ ნივთების თუ ხდება იმ საქონლის ვაჭრობა, რაც არის აკრძალული. This is all new, and we are improving the system in our countries and here every day. ეს არის ახალი სისტემა და მას ვაუმჯობესებთ როგორც ჩვენს ქვეყანაში, ასევე აქ ყოველდღიურად. Much of the trade in electronics was legal until early this year. ელექტროსაქონლით ვაჭრობა, ასე ვთქვათ, ბევრი დასახელების ელექტროსაქონლით ვაჭრობა იყო ლეგალური გარკვეულ პერიოდამდე, ამ წლის დასაწყისამდე. And by late February, our countries and the EU had made it illegal for these goods to be sent for the benefit of Russia, wherever the destination was. და უკვე თებერვლის ბოლოსკენ
ჩემმა მთავრობამ და ასევე ევროკავშირმა და ბრიტანეთმა, ასე ვთქვათ, კონკრეტული დასახელების ნივთებით ვაჭრობა გახადა არალეგალური. And since that happened, we have seen the exports from our countries to Russia's neighbors start to come a bit under control, but it's happening step by step. და უკვე ამის შემდგომ ჩვენ დავინახეთ, რომ ასე ვთქვათ, ვაჭრობის დინამიკის ცვლილება რუსეთის მეზობელ ქვეყნებში, ასე ვთქვათ, ნელ-ნელა. And we see in Georgia that this system is in place, and we are working to be sure that it is fully effective. ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველოში ეს სისტემა არსებობს და ასე ვთქვათ, ძალისხმევას არ დავიშურებთ იმისათვის, რომ ეს იყოს ეფექტური. And with that, we know that trade patterns are changing. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ვაჭრობის დინამიკა შეიცვალა. Russian exports to Georgia resumed after Russia's embargo was ended. რუსული ექსპორტი საქართველოში აღდგა ემბარგოს შემდეგ. And some global companies are shipping goods to Georgia and other Russian neighbors rather than to Georgia or rather than to Russia. და ზოგიერთი ასე ვთქვათ გლობალური კომპანია თავის საქონელი შემოაქვს საქართველოში ან რუსეთის მეზობელ ქვეყნებში, ვიდრე ვთქვათ თავად რუსეთში. And so the focus of our discussions was to make sure we are fully aligned with the Georgian authorities so that none of these goods will go to Russia, even as the wider trade patterns change. და ასე ვთქვათ, ჩვენი შეხვედრების და ამ ურთიერთობის მთავარი მიზანი არის, რომ ჩვენ და საქართველოს მთავრობა ვდგავართ ერთნაირ პოზიციაზე და მათ იციან, რომ აი ამ ტიპის დასახელების პროდუქცია და საქონელი არ უნდა შევიდეს რუსეთში. And in my last comment, before I'll give the mic to you, in this regard, we think the Georgian authorities and the Georgian people understand that we need to stop the Russian military from occupying territory on one of its neighbors. Georgia, more than any other country, I think, understands the imperative of what we are doing. And so I feel good about where our talks have brought us to these 2 days. და მე ვფიქრობ, რომ საქართველოს მთავრობამ და ქართულმა ხალხმა ძალიან კარგად იცის, თუ რა მნიშვნელოვანია, რომ შეჩერდეს ოკუპანტი, რომელიც იპყრობს მეზობელ ქვეყანას და საქართველოს ეს ალბათ ყველაზე კარგად იცის თავისი გამოცდილებიდან და ესმის აი ამისი მნიშვნელობა. So just a few things to add, and I echo and support everything Ambassador O'Brien has said as well. მხოლოდ რამდენიმე სიტყვას დავამატებ, ვინაიდან სრულად ვიზიარებ ყველაფერს, რაც ელჩმა ობრაენმა განაცხადა. There are a range of questions there, but with regards to the electronics, the focus of this visit was a very specific set of 38 goods. Those are the goods that we are concerned about. რამდენიმე ჯერ გამეორდა ეს კითხვა და მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, რომ ამ კონკრეტული ჩვენი ჩამოსვლის მიზანი იყო ზუსტად ის 38 დასახელების ელექტროსაქონელი და ჩვენ ეხლა აი ამ 38 ელექტროსაქონელზე სასაუბროთ ვართ ჩამოსულები. And it's important to stress that this is not a conversation we're just having with Georgia. Ambassador O'Brien and I are going to Armenia next, and we have been to over half a dozen countries between us together, and we will go to many more all around the world. და კიდევ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ამაზე სასაუბრო ჩვენ მხოლოდ საქართველოში არ ჩამოვსულვართ, ჩვენ საქართველოდან მიუგზავნებთ სომხეთში და ასე ვთქვათ, ეს ჩვენი ერთობლივი ჯგუფი უკვე თითქმის 5-6 ქვეყანაში არის დამყოფი და კიდევ ბევრგან ვაპირებთ შესვლას ზუსტად აი ამ კონკრეტულ საკითხზე სასაუბროთ. How we work together on identifying, enforcing and preventing that has been the focus, and just to repeat, we've had very good cooperation during the course of this visit. როგორ მუშაობთ ამაზე, როგორ ვაკეთებთ ამის იდენტიფიცირებას
როგორ რას ვუყურებთ, ანუ რა კონკრეტული მეთოდიკა გვაქვს შემუშავებული, სწორედ ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ ძალიან ბევრ შეხვედრაზე და ფოკუსიც სწორედ ეს იყო და ასე ვაპირებთ რომ გავაგრძელოთ. მაშა ასე თქვენ უსმენთ სანქციების ჯგუფის წარმომადგენლების ბრიფინგს შეხვედრას ჟურნალისტებთან იყო დასმული რამდენიმე კითხვა, მათ შორის მთავარი კითხვა სწორედ შესაძლო მოსალოდნელ სანქციებთან დაკავშირებით, ასევე აკრძალული და სანქცირებული ასე ვთქვათ პროდუქტის რუსეთის ფედერაციაში შეტანის საკითხთან დაკავშირებით სანქციების ჯგუფის წევრებმა ყურადღება გაამახვილეს რამდენიმე საკითხზე, ითქვა რომ საქართველოს თავისი გამოცდილებით ყველაზე კარგად იცის რომ არ გაჩერდება რუსეთის ფედერაცია და რომ მნიშვნელოვანია რომ ეს აკრძალული პროდუქტი კითხვა იყო კონკრეტულად ჩიპებთან დაკავშირებით რომ არ მოხდეს რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე მოსალოდნელ სანქციებთან დაკავშირებით თქვენს რომ ამ საკითხზე არ ისაუბრებენ. გრძელდება ეს შეხვედრა, ვნახოთ კიდევ რა განცხადებები გაკეთდება მათი მხრიდან. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ პირველ რიგში იაგოს ბოდიშს გადავუხდით და მას ხვალინდელ გადაცემაში დაუბრუნდებით და ხატია დეკანოიძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან. ხატია, მოგესალმები, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გამარჯობა ანა. პირველ რიგში კითხავთ იმ შეხვედრაზე, რომელიც ახლა მიმდინარეობს ჟურნალისტებთან, ეს არის პრესკონფერენცია, რომელსაც სანქციების ჯგუფის წარმომადგენლები მართავენ. გითხარით თქვენი შეფასება, აქ ითქვა, რომ საქართველოს თავისი გამოცდილებით ყველაზე კარგად იცის ამ საკითხის მნიშვნელობა, რომ რუსეთი არ გაჩერდება და რომ ეს აკრძალული პროდუქტი არ უნდა მოხდეს არც ერთ შემთხვევაში რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე. არსებობს ამისთვის აკრძალვის ეფექტური მექანიზმები და სწორედ აი აღნიშნულმა სისტემამ უნდა იმუშაოს, ითქვა ეს ამ შეხვედრაზე. გითხარით თქვენი შეფასება და მოლოდინი. ძალიან სწორად იყო ხაზგასმული, მე რასაც მოვასწარი რომ მომესმინა სანამ თქვენთან შემოვიდოდი ახლა ეთერში, რომ რუსეთის მცდელობა არის რეალურად სანქციების თავიდან არიდება. და ეს მცდელობა პირველ რიგში უკავშირდება იმას, რომ ის საერთაშორისო იზოლაცია, ეკონომიკური იზოლაცია, რომელშიც რუსეთის მოქცევას ცდილობს მთელი ცივილიზებული სამყარო, აი ეს იყოს სრულფასოვნად ამოქმედებული, მათ შორის ყველა იმ ქვეყნის გავლით, რომელიც თავს მიაკუთვნებს საერთაშორისო დასავლურ სამყაროს ცივილიზაციას და ძალიან სწორად აღნიშნეს სანქციების კოორდინატორებმა, რომ რუსეთი შეეცდება ყველაფერს, რომ ეს სანქციები, რა თქმა უნდა, დაირღვეს და კონკრეტული ქვეყნების მეშვეობით და რა თქმა უნდა, ყველაფერს ცდილობს დიახ რუსეთი ამასთან დაკავშირებით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ როდესაც ეფექტურ მექანიზმებზეა საუბარი, ზუსტად ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ, რომ ეფექტური მექანიზმები პირველ რიგში იქნებოდა საერთაშორისო სანქციებს რეალურად მიერთება და ამაზე საუბრობენ, რომ საერთაშორისო სანქციებს არ მიუერთდება, ეხლა ეს არის ხელისუფლების მიუერთდებიან ხელისუფლების განცხადება. ჩვენ არ ვსაუბრობდით რუსეთზე ცალმხრივ სანქციებს, მხოლოდ ჩვენ ვსაუბრობდით, რომ ეს რასაც იმეორებს ხოლმე ქართული ოცნება, ჩვენ ვსაუბრობდით, რომ საერთაშორისო სანქციებზე არის აუცილებლად მიერთება და პრინციპში ამასვე ადასტურებენ მე თვითონვე, რომ ჩვენ საერთაშორისო სანქციებს ვასრულებთ. ესე იგი, მიერთებულია საქართველოს საერთაშორისო სანქციებს, უბრალოდ ეს ჭირდებათ ძალიან სერიოზული პროპაგანდისთვის. ამიტომ ყველაფრის მცდელობა, რაც ნიშნავს იმას, რომ ლეგალური ბაზა შეიქმნას, სამართლებრივი ბაზა შეიქმნას, რომ არსებობდეს რეალურად მონიტორინგი ძალიან სერიოზული ტვირთების, რომ აღარ იყოს ეჭვი იმაზე, რომ ელექტრონული საქონელი, რომელზეც ძალიან სერიოზული პრობლემაა და არსებობს ხომ მთელი რიგი ქვეყნები ჩამონეთვალი, სადაც საიდანაც ელექტრონული საქონლის ტვირთბრუნვა გაზრდილია და საქართველოს მოიაზრება ამ ქვეყნებში, ეს არის თვითონ სანქციების კოორდინატორის განცხადება, რომ აი ამ შემთხვევაში ეს მექანიზმები და ეს სივრცეები იყოს დახურული. ხა მე ხატია, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ამ შეხვედრი კი მესმის თქვენი პათოსი აბსოლუტურად, რომ ყველაფერი ღია და საჯარო შესაძლო არ იყოს. აი ამ შეხვედრების გავლენა რა იქნება პროცესზე, როგორ ფიქრობთ, ხატია, ამ შეხვედრების გავლენა თვითონ ამ იცით რა, ეს იქნებოდა ძალიან სერიოზული გაფრთხილება საქართველოს ხელისუფლების მიმართ. ეხლა ჩვენ არ ვიცით ყველა ის საჯარო თუ უბრალოდ დახურული გზავნილი, რომელიც ჩამოიტანეს სანქციების
აქციების კოორდინატორებმა საქართველოში. მე ვფიქრობ, რომ ესეთი დონის ვიზიტი უკრაინაში რუსეთის სამხედრო აგრესიის შემდეგ, როდესაც 3 ევროკავშირის, დიდი ბრიტანეთის და ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან ძლიერი პოლიტიკური თანამდებობის პირები სანქციების მიმართულებით არიან საქართველოში და გამოაქვთ რაღაც გზავნილი, ხო? ეხლა მე არ მახსენდება სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ არ მახსენდება მაგალითად ესტონეთში მსგავსი ვიზიტი, არ მახსენდება მსგავსი ვიზიტი თუ არ ვცდები ლიტვაში, პოლონეთში და ასე შემდეგ. ამიტომ რაღაც პრობლემური საკითხები, რომელიც არსებობდა თუნდაც ტვირთბრუნვის გაზრდასთან დაკავშირებით, ხო ეს ჯიმ ობრაიენმა თქვა, რომ ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ეფექტური მექანიზმები არსებობს და ჩვენ ამის იმედი გვაქვს, რომ ეს ეფექტური მექანიზმები მოქმედებს, მიუხედავად ამისა ვაკვირდებით დინამიკას, როგორია ტვირთბრუნვა, ხო? ანუ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით და ვხედავთ, რომ ტვირთბრუნვა არის გაზრდილი რუსეთის ფედერაციაში, ანუ ძალიან სერიოზულია იმპორტით და ექსპორტით სტატისტიკის მიხედვით თუ შევხედავთ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ გზავნილები იქნებოდა ძალიან ჭახე, ძალიან სერიოზული, ხაზგასმული და სწორედ ეს ვიზიტი ადასტურებს იმას, რომ იმ შემთხვევაში თუ საქართველოს შეუწყობს ხელს რუსეთის მცდელობას და რუსეთს ექნება მცდელობები, რა თქმა უნდა, და ესეთი მცდელობები იქნება ყოველდღიურად, ყოველწუთიერად და ყოველთვიურად, არ ვიცი, ნებისმიერ შემთხვევაში, მაშინ საქართველოს კონკრეტული, ასე ვთქვათ, ხელისუფლების წინააღმდეგ იქნება კონკრეტულად ძალიან სერიოზული მათ შორის გზავნილები. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ვიზიტი თავისთავად და შემდეგ უკვე ხა ვისაც ესმის დიპლომატიური ენა და ჩვენ ყველას კარგად მოგვეხსენება და ამ ადამიანების საჯარო სივრცეში გამოსვლა და თქვენთან საუბარი და ძალიან ესე ვთქვათ ყურადღებით ყველა შეკითხვის მოსმენა ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ადამიანებს ნამდვილად აქვთ სერიოზული კონდათ სერიოზული შეშფოთება საქართველოსთან მიმართებაში და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს გზავნილები გადაცემული იქნებოდა მათ შორის საქართველოს ხელისუფლების მიმართ და გაგებული პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს საქართველოში ინფრასტრუქტურული პროექტების და ბიზნესის დასანქცირება ეს იქნება ძალიან სერიოზული და სავალალო შედეგი ჩვენი ქვეყნის. კი ბატონო, და ასევე ამ შეხვედრაზე მედის წარმომადგენლებთან ითქვა, რომ 38 დასახელების ელექტროპროდუქციაზეა საუბარი, ეს არის საკითხი, რომელიც არის ფოკუსში ინტერესის აი ამ აღნიშნული პირების და ცნობილია, რომ თებერვლიდან არის ეს ვთქვათ შეტანა აკრძალული აღნიშნული პროდუქტის და რომ საქართველოს ყველაზე კარგად იცის რა მნიშვნელობა აქვს იმას, რომ არ მოხვდეს ადრესატთან ეს პროდუქცია, რომელსაც შემდეგ ვიცით რა მიზნებისთვის იყენებს ოკუპანტი სახელმწიფო. ხატია, გადავიდეთ საკითხზე, რომელზეც ვნახეთ ცოტა ხნის წინ ჩვენ საპატრიარქოს რეაგირება. საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურმა გაავრცელა განცხადება, რომ პროვოკაცია ხშირად იგეგმება, რომ მედია კვლავ საპატრიარქოს წინააღმდეგ მოიმართოს. იქ ვნახეთ რა აქცენტიც იყო გაკეთებული კონკრეტულად სიუჟეტებთან დაკავშირებით და ზოგადად ის რიტორიკა, რომელიც აქვს ხელისუფლებას. როგორ ფიქრობთ, რას ემსახურება და ნიშნავს თუ არა, რომ ოცნება შესულია საარჩევნო ციკლში და ასე ვთქვათ ტირაჟირებს იმ რიტორიკას, რომლითაც ის მიიყვანს აი ამ პროცესს უშუალოდ არჩევნების დღემდე. რას ვხედავთ ჩვენ? რა თქმა უნდა, პირველ რიგში თავდასხმები, რომელიც გრძელდება ჟურნალისტების, ოპოზიციონერი ჩემი კოლეგების მიმართ და ყველა იმ ადამიანის მიმართ, რომელიც კრიტიკულად არის განწყობილი ქართული ოცნების წინააღმდეგ, ეს არის ზუსტად გაგრძელება იმ პოლიტიკის, რომელიც დაიწყო 2013 წელს, ხო? აი მაგალითად ბიბლიოთეკასთან, საჯარო ბიბლიოთეკასთან მიმდინარე მოვლენები, რომელიც ძალიან ცოტა ადამიანის ყურადღების ცენტრში მოხვდა მაშინ, მაგრამ ეს მოვლენები იყო ზუსტად ჩანასახი იმის თუ რაზე დააშენებდა ქართული ოცნება შემდეგ თავის პოლიტიკას. ეს არის პირველი პროპაგანდა, რომელიც აი ესე დაუზარლად წარმოუდგენელი მასშტაბების ტალახს ეცვლის ადამიანებს, იგივე ზურას წინააღმდეგ იყო, ახალგაზრდების წინააღმდეგ იყო, მიშას წინააღმდეგ ძალიან ხშირად ვნახეთ ჩვენ იგივე მიშამ შულდაძეს დეჰუმანიზაციის პროცესი, რომელსაც აი ესე სამთავრობო არხები აკეთებენ და პროპაგანდისტულად ბუსტავენ იმ Facebook გვერდებს, რომლებიც რეალურად აი ამ დეჰუმანიზაციის პროცესს უწყობენ ხელს და შემდეგ აი ამ მოგონილი აბსურდით, რომ თითქოს ვიღაც თავს ესხმის რაღაც ამ ტრადიციებს, ამ პატრიოტიზმს და ეს არის გრძნობელობაზე და სენსიტიურობაზე ადამიანების თამაში, აი შემდეგ უკვე ამართლებენ ამ ძალადობას და ამბობენ, რომ ხო, ჩვენ ძალადობას აუცილებლად განვახორციელებთ იმ ადამიანების მიმართ, ვინც თავს ესხმის მაგალითად პატრიარქს, მე არ ვიცი, სად ნახეს პატრიარქზე თავდასხმა, როდესაც ადამიანებს კონკრეტულად თავისი კრიტიკული პოზიციის გამოხატვა მიაჩნიათ საჭიროს და ამ კრიტიკულ პოზიციას
პოზიციას გამოხატავენ. 5 ივლისს რა იყო თუ არა ორგანიზებული თავდასხმა და შემდეგ არც ერთი ორგანიზატორი არ დაისაძა, ჩვენ ძალიან კარგად გვაქვს და სხვა შორის მედია პლურალიზმი არის ერთ-ერთი ის პუნქტი 12 რეკომენდაციიდან, რომელიც არის პრაქტიკულად შეუსრულებელი და ჩავარდნილი. ეხლა ნიკა გვარამიას შეწყალების შემდეგ ეს პუნქტი შეიძლება ცოტა გაუმჯობესდეს და მისი თავისუფლების შემდეგ, მაგრამ ეს პუნქტი თავიდან ბოლომდე არის ძალიან სერიოზულად აგებული იმაზე, რომ ყველა ჟურნალისტის მიმართ ხორციელდება რაღაც არ ხორციელდება უსაფრთხოების ზომები, არ არიან ჟურნალისტები დაცული, ფარული თვალთვალი და მიყურადება და ყველა ადამიანი, რა ვიცი, ჩემი ჩათვლით ფიზიკური თუ ვერბალური შეურაცხყოფის ობიექტი გამხდარა. ხო, აი მაგალითად მე ჩემ რამდენიმე ერთი ხატია რაც ყველაზე საგანგაშო არის ის რომ აი რა მესმის კი ბატონო, კი ვიცით თქვენი ისტორიაც. ყველა, ანუ მე ყველაზე საგანგაშო არის ის რომ არის პირიქით, ანუ გაჩერებაზე კი არ არის ამ პროცესის საუბარი და ამის სიმპტომი კი არ ჩანს იგივე ამ დეკლარირებული დეპოლარიზაციიდან და მიზნად დასახული დეპოლარიზაციიდან გამომდინარე. ასე გამოდის, რომ ჩვენ ამ პროცესის უფრო გაღრმავებას უნდა ველოდოთ, ხო? ძალიან ინტენსივის განცხადებებია, რომელსაც უფრო ცუდი ანონსის გაკეთების საშუალებას გვაძლევს. წინა საარჩევნოდ ეს იქნება სამ ძირითად პლატფორმაზე აგებული წინა საარჩევნო კამპანია ქართული ოცნების და წინასწარ არის ეს შეგვიძლია განჭრედა ამ ყველაფრის. ეს არის ძალადობის ორგანიზება, ანუ დააშინონ ნებისმიერი ადამიანი და მანამდე ამ ძალადობას წინ უძღოდეს პროპაგანდა, რაც რეალურად არის ზუსტად ის, რომ აი მაგალითად რაღაც მიშა შულდაძე ვინმეს შეურაცხყოფას აყენებს, ან ლევან ბერძენიშვილი საქართველოს ტრადიციებს შეურაცხყოფს ამ დროს, როდესაც თვითონ შეურაცხყოფენ ყველაზე ხშირად საქართველოს ტრადიციებს. მეორე, ეს არის ეს პროპაგანდა, რომელიც არის არასწორი და სარკისებრი პროპაგანდა, რომ ყველგან ეს გზავნილი იყოს გავრცელებული და მესამე ეს არის დაშინება და მათ შორის ის, რომ აი მაგალითად ყველას შეეშინდეს აზრის გამოთქმის. ამიტომ ამით ხო ვერ შეგვაშინებენ ქალტოანა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ამას აორგანიზებს და შემდეგ წერს, აი ბატონი სამხარაძე, რომელმაც დაწერა წარმოუდგენელი სოციალურ გვერდში თავისი სტატუსი, რომ პირდაპირ დღია ძალადობისკენ მოწოდება, ეს ადამიანები ყველა გადაადგილდებიან დაცვით, არიან მანქანებით, დაბურული შუშებიანი მანქანებით, ამიტომ ამ ადამიანებს, რა თქმა უნდა, რეალურად, ესე იგი, თავისი საკუთარი პატარა ესეთი მასში არიან შეკეტილები, მაგრამ ეს ყველაფერი არის ზუსტად ის, რომ ეს ადამიანები სწორედ ამის გამო არიან ძალიან სუსტები. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამით ვერავის შეაშინებენ და ეს არის რეალურად ის, რაც მათ სისუსტეს აჩვენებს. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა დაგემშვიდობებით. ხატია დეკანოიძე საუბრობდა, რეკლამაზე უნდა გავიდეთ, ძალიან მალე დავბრუნდებით, დაბოლოდეთ. საქართველოს უნივერსიტეტის კულინარიის აკადემია არს გუსტო და TV პირველი წარმოგიდგენთ კულინარიულ მეგა შოუს პირველი შეფი. პირველად ქართულ სატელევიზიო სივრცეში ცნობილი იტალიელი მზარეული ენტონერი 12 კვირის განმავლობაში 12 წყვილს მენტორობას გაუწევს. Welcome to First Chef. ისინი საქართველოს პირველი შეფის ტიტულისთვის იბრძოლებენ. მომავალი მზარეულები 12 საუკეთესო სარესტორნო ძირითადი კერძით, 12 დესერტით და 12 კოქტეილით წარსდგებიან სრულიად საქართველოს გურმანების წინაშე. ცხელი ზაფხულის დღეებში 12 დაუვიწყარი საღამო გელით. მიირთვი, ისწავლე და აგემოვნე 9 ივლისიდან. პირველობისთვის პირველზე. სიახლე დანკინისგან. დააგემოვნე ზაფხულის სეზონის ყველაზე არომატული და გემრიელი ცივი ლატე. დანკინი, ქალაქში საუკეთესო ყავა. გემრიელი და გამორჩეული ან მითხარი უკეთეს თუ ვინმე გეტყვის ის კომოგზაურებს ამ ფერად ხაბარში გვინდა მეგობრებს მე სანდომი
ის, რა ტექნოლოგიის გამოც ვაგზავნით გერმანიაში, არის უკვე კლინიკა პირველში. გერმანული ტექნოლოგია, გერმანული პასუხი. ვენდის ბურგერები დამზადებულია ახალი, გრილზე შემწვარი ხორცით, ახალი პურით და საუკეთესო ბოსტნეულით. ხარისხი ყოველთვის ჩვენი რეცეპტია. გვეწვიე და მიირთვი უგემრიელესი საფირმო ვენდის ბურგერი. შემოდი ჩვენს ონლაინ მაღაზიაში. იპოვე საშენო პროდუქტი. გადაიხადე ნებისმიერი ბანკის ბარათით ან გადაანაწილე 6 თვეზე უპროცენტოდ. ისარგებლე უფასო საკურიერო მომსახურებით მთელი საქართველოს მასშტაბით. თბილისში კი შენაძენს მაქსიმუმ 3 საათში მოვიდანთ. გაიარე რეგისტრაცია და მიიღე 500 მონეტა. დაგროვებულ მონეტებს კი ვაუჩერების გვერდზე სასურველი ფასტაკლების ვაუჩერებში ცვლი. დაიწყე შოპინგი ახლავე. პირველი.com. მიიღე მეტი ცხოვრებისგან. დაკავდით სასურველი აქტივობებით. მიიღეთ გამაჯანსაღებელი პროცედურები და ისარგებლეთ ინდური ალტერნატიული მედიცინით. ჩვენთან გელოდებათ კომფორტი, რომელიც დაიმსახურეთ. თუ ამ QR-ს დაასკანერებ და გაივლი რეგისტრაციას პირველი.com-ზე 500 მონეტით დასაჩუქრები. 500 მონეტა კი ნიშნავს 50%-ამდე ფასდაკლებას დასვენებაზე მთელი საქართველოს მასშტაბით. 50%-ამდე ფასდაკლებას სასურველ კვების ობიექტებში, 50%-ამდე ფასდაკლებას გართობაზე, 70%-ამდე ფასდაკლებას სილამაზეზე ზრუნვისთვის, 55%-ამდე ფასდაკლებას სასურველ საგანმანათლებლო კურსებზე, 55%-ამდე ფასდაკლებას საბავშვო შეთავაზებებზე. დაუჯერებელია, თავად ნახე, პირველი.com. ეკლომარი არის ესპანური კომპანია Playmegis მიერ წარმოებული უახლესი თაობის ბიოსტიმულატორი. ის ხელს უწყობს ნაყოფს ზრდასა და განვითარებაში. ეკლომარის შემცველობაში შედის წყალმცენარის ექსტრაქტი ეკლონია მაქსიმა. პროდუქტი მნიშვნელოვნად ზრდის მოსავლის რაოდენობას და ეხმარება მცენარეს გამოავლინოს გენეტიკური პოტენციალის მაქსიმუმი. ამის შედეგად ვიღებთ მსხვილ და მაღალი საბაზრო ღირებულების ნაყოფს. ბარაკა და ესპანელი მეცნიერები ისურვებთ წარმატებას. ბარაკა მეცნიერება უხვი მოსავლისთვის. როგორ იხდით? ნაწილ-ნაწილ. მეტი გრჩება თვის ბოლომდე და მეც ყიდული. 4 თვეზე იყოფა. და ფასი არ გიძვირდება. რომელია გადახდის ყველაზე ჭკვიანური მეთოდი? მაინც რა ძალა აქვს წყალს, ის სიცოცხლის საწყისია. მას ვერ შეცვლი და ვერ ჩაანაცვლებ. ის გვაძლევს ძალას, რომ დაწყებული საქმე ბოლომდე მივიყვანოთ. და ყოველთვის იქაა, სადაც საჭიროა. წყალი დაუვიწყარი მოგონებების შექმნაშიც გვეხმარება. გვერდს ვერ აუვლი, ვერ გაასრე, ვერ დაეწევი. ის საკუთარ ძალას გაძლევს. ამიტომ ჯობს ყოველთვის საუკეთესო დალიო. ბახმარო, წყლის ძალა. სენაავტო წარმოგიდგენთ საქართველოში ნომერ 1 სატვირთო ბრენდს. ჯაკ მოტორსის ავტომობილების ახალი თაობის მოდელებს. 1 ტონიდან 35 ტონამდე. ეწვიეთ შოურუმს ან ვებგვერდს senauto.com.g. გალფში ტრადიციული გრანდიოზული საზაფხულო გათამაშება. ჩაასხი საწვავი გალფ კლუბის ბარათით და მიიღე 30 ლარზე 1, 50 ლარზე 2, ხოლო 100 ლარზე 5 ელექტრონული ბილეთი. ყოველი თვის ბოლოს კი გექნებათ შანსი მოიგოთ 3 ავტომობილი, უახლესი Kia Sportage, 3 კვადროციკლი, 9 ტონას საწვავი და სხვადასხვა სპორტული ბრენდების 6 ცალი 3000 ლარიანი ვაუჩერი. ჩაასხი გალფში და ჩაერთე გათამაშებაში. ლალდეიდა, ეს აქ რატოა? ეს
ზურა ხომიც ლიკუნას მამა. ლიკუნას ქონია ზემი და არ უთქვამს ბოლო წუთამდე. გაგიჟებულა ზურა და ავიღუპეთო. ნინო აწყნარებდა, კაი, არა უშავს პატარა როლიაო. არ არსებობს დიდი და პატარა როლებიო. ავიდნენ ეგრევე ქეთისთან შენი სასწაული ნიჭი გვჭირდება ლიკუნას ფორმა არა აქვსო. რას ქვია ფორმა არა აქვსო? საკერავი მანქანა მომიტანეთ, ეხლავე ოღონდ ძიმიან ძალიან. ჩასხდნენ, გავარდნენ, მაგრამ საცოლე. თან კიდევ კაი ის წაუყვანიეთ ყოჩაღი ბიჭიროს სიმძიმეებს რო ეწევა. ტალახაძე და ის ჰალკი. ხო და ლაშას მოსვლია კარგი აზრი, ართელების ჯგუფში მივიწეროთო და იმ წამს ვეიგ გაჩნდნენ. ბაიკერები რომ არიან, წაიყვანეს საცობიდან, მისულან და მაინც და მაინც მძიმე არ ყოფილა 20 კილო იყო თუ რაღაც ხალხს გაკვირვებია მე რაღაც წამომიყვანეთო. მიიტანეს, შეკერეს, ჩვენებურად აღნიშნოს, მოასწრეს ბამბოლეიო, ბამბოლეია. მეორე დღეს შევიკრიბეთ ყველა. ლიკუნას გამოსვლა კაქტუსი ვამსხელა იყო ფანტასტიკური. არქილები ძალიან გავერთეთ. და ეს ჩარჩურაშუაშია. ეს ოჯახური პორტრეტის გადასაღებად დაგვიდგეს. არქი, ერთი დიდი ოჯახი. დავბრუნდით რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში მედია გარემოზე იყო საუბარი სტრასბურგში ევროპის საბჭოს მიმდინარე საქმეთა კომიტეტის ხდომაზე, სადაც იმყოფება ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი თათია ნიკოლაშვილი. სწორედ მას ჩავთავთ ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში. თათია, მოგესალმებით, რომ გითხრათ, რაზე გამახვილდა ყურადღება, ვიცით რომ ინტერესის საგანი იყო სწორედ საქართველოში არსებული მედია გარემო და ამ მხრივ არსებული ვითარება. დიახ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა შესაძლებლობისთვის. როგორც საქართველოს დელეგაციის წევრი, დიახ, ვიმყოფები სტრასბურგში, ევროპის საბჭოს ადგილობრივ და რეგიონალური კონგრესის კომიტეტის ხდომაზე, რომელზეც ერთ-ერთი მთავარი განსახილველი საკითხი იყო ადგილობრივი და რეგიონული მედია, როგორც დემოკრატიის დარაჯები, რა თქმა უნდა, არ შემეძლო ამ საკითხის კომენტირების გარეშე დატოვება იმ უმძიმესი გარემოდან გამომდინარე, რაც დღევანდელ საქართველოში გვაქვს და ნამდვილად დემოკრატიის დარაჯები ხართ და გმირობის ტოლფასი თქვენი მუშაობა ამ რეალობაში. ვისაუბრე კონკრეტული მაგალითებით, კონკრეტული кейსებით მედია გარემოზე საქართველოში, მათ შორის თქვენი ოპერატორი ლექსო ლაშქაროვას მკვლელობის შესახებ, რომელიც დაორგანიზებული და წახალისებული იყო კონკრეტულად მთავრობის და ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, მათ შორის თქვენი დამფუძნებლის ოჯახის წევრებზე, რომ მიმდინარეობს პოლიტიკური ნიშნით დევნა, ფორმულას დამფუძნებლის მიმართ, რომელიც ასევე სისხლის სამართლებრივად არის დევნილი და პოლიტიკური ნიშნით საქართველოსთან დევნილია, ფორმულას ჟურნალისტებზე, გუშინდელი თავდასხმა მიშა მშვილდაძეზე, კიდევ გასულ წელს ვახოსანაიაზე ოჯახთან ერთად, როდესაც ქუჩაში დაესხნენ მას თავს, ფორმულა მთავარი არქის გენერალური დირექტორის უკანონო და უსამართლო წელიწადნახევრიანი პატიმრობის შესახებ, რომლის დახსნა მხოლოდ საერთაშორისო ზეწოლის შედეგად მოხდა. ეს კონკრეტული кейსები მივაწოდე მათ და ნამდვილად ვერ მალავდნენ გაოცებას, აღშფოთებას იმის შესახებ, თუ რა მძიმე არის დღევანდელი მდგომარეობა საქართველოში, სათითაოდ მოდიოდნენ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები, დელეგაციის წარმომადგენლები და მეკითხებოდნენ და ინტერესდებოდნენ. სექტემბერში კიდევ არის სამუშაო შეხვედრა ჩანიშნული და მთხოვეს, რომ ოფიციალურად გადამეგზავნა ყველა ეს დეტალი მათთვის, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის და ჩემი ყველა გამოსვლა ევროსაბჭოში არის სწორედ იმ მიზნით, რომ მოვიპოვოთ ქართულმა ხალხმა მეტი საერთაშორისო მხარდამჭერა, იყვნენ საქმის კურსში ეს ადამიანები, რა მძიმე რეალობა არის საქართველოში, რომ არის ოლიგარქიული მმართველობა და მათი მხარდაჭერით და ჩვენი სიძლიერით მოვახერხოთ, რაც შეიძლება მალე წავიდეს ეს რუსული ხელისუფლება. დიდი მადლობა თათია. დიდი მადლობა თათია, მადლობას გადაგიხდი ჩართვისთვის და ინფორმაციისთვის. დაგემშვიდობები. თათია ნიკოლაშვილი საუბრობდა სტრასბურგიდან ევროსაბჭოში განხილულ საქართველოს მედია გარემოზე. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.